Ուդեսալմը բիտմես էթերշի է մեծ խերխիս այն պորմացիոս ամսախուրի ախալամբ է ծամսած ես ոպու չարպետ աձեր գարդացնոպտ։ Չինայրան սարկմենտա մինիստրիս մուադրիլիստույս բրալի ամդրոմ դիարձ Դանաշավուլի որձ լամդե թավիս ուպլեմիս աղկրետասան ճարիմա սիտուալիս ինեպս մինիստրիս մուատգիլ է բրալդեպուլի է ժուրնալիս դյորգի պարեսի շուրիս պիրադից խորոբիս ամսախոլի վիդեո մասալիս դարձալ է բաշիրոմելից սոցիալ Կարգոր եխմաուրը բիան շինրդան սարկմետա մինիստրիս մուադգիլիս դարդ ավը բիսպարս համար գորգես աշուլի գանրծով թեմաս բերդապերետաշի թամար։ Շինագան սակմետա մինիստրիս գոպիլի մուադգիլիս դակ ավեպիս պակց տխես պոլիտիկ ուրի շեպասեպեպի մողկաս ապարլամենտով ումրավլեսով բաս համծու խարոսուծ ոտեպս կելախվ է դելիցիս դանաշալության շեսած լով պակց պարլամենտի Հոգորի գադացով է տիլեբա մի ոշինական սակմետա սամինիստրոն պրոկուրատուրաստան էրթատ։ Ես գադացով է տիլեբա մի պիկրովրու արի ապսոլդուրած սորի։ Ես ադաստուրեպս էրթրամ ես, ռոմ ախալի խելի սուպլեբա դեմոկրատի Հարիբաշույլիս գադացխ ատգլեպա սա պարլամենտ ումցիր է սոբաց մի է սալմեպատ ումցար նացիոնալ ուր մոծրավոված գարգով ուլիք իտխոբիակ սամսակ մեստան դակավշիրեպիտ գիյորգիկ անդելակիս տկմիտ թուկի պարեսի շույլիս մի էր Հավիստավոտ ես պակտիկտի, որ մողթտա մաղալի թանդիով ես պիրիս տասճա, արիս համդույլատ միսասանվելի դա կարգի։ Թու սանդուա արնիշնուր ժունանիստիս մի էր, երդի կոնգրետ ուլի թանդով ես պիրիս խիլեբա, երզոտ խոտելի Մաղալ չինոսնիս դակ ավեպիս պակ ծակարտոլոշի ավրոք ավշիրից արմամատգնլովիս խլնձղանելից է խմաուրեպա պիլիպ դիմիտրովիս գանցխադեպիտ կանոնիս ծինաշեղ վայլ տանաբար ուպլեբիանի ունդա իղոս։ Մի արշե միձլիա, շեղա պասո էս մովլենեմի մագրամ չեմի ազրիտ խելա մաղալ չինոսանմա, պասուխի ունդա ագոս կանոնիս ծինաշե, թու միսի բրալ է ուլո բադամքից դեպա։ Մեջ է գախսան էպտրոմ շինագան սակմետան մինիստրիս գոպիլի մուատգիլ է գուշին դաք ավես մաս բրալի օրմոց դար բասաչի ունդա ձարուտ գինան։ Դիդի մատ լոբեսիք ոտա համար գորգես աշուլի։ Ստանդալուրատ վսավուլ պար վիդեո չանած էրս դղստ իտե վերթի չանած էրի մոգ ամջերը դա ուդիո ժուրնալիստի էլիսոտ իլա ձերոմլմած էս մասալա գարձելա արձավուրուպսի Ես արիպ, իրվելի ադամիանի ռոմելիս տակավեպուլի ատունցամ սավարահուդոտ մասխավդա դամխմարերվի, չույն գուաղուս ինպորմացի այմիտոմրով, չույն վիճոդիտ էրտերտի վերսի իստավազ է, իգիվ է գելոխոտ դելի ձտիլով դարոմ տկատ վերսի է գտագամըցի էվ ոպիլի գոյի մի մարդուլ է բիտրոմ ես հոմիլի մեզ խապ իրմագահակ էթադատվրտված, չու են վիցիտրոմ ոտդացխրա ապրել սայիտի շեսածենի պուլի գադայիրից Ալենք շիրապցեր դիմազերում
ეს არ არის ჰაერიდან მოსული ინფორმაცია, ამის უკან დგანან გარკვეული მეწარმეები, მეწარმეები მობზანდნენ ჩემთან და მთხოვეს, რომ მე დავხმარებოდი მათ. და ამაზე დავიწყეთ ლაპარაკი. როგორც ჩანს, იყო მაინც რაღაცა ინტერესი ბატონო გელახვედელიძის გამომდინარე იქიდან, რომ იგი ძალიან ჩახედული იყო ამ თემაში. დიახუხაშვილი სპეციალურ განცხადებას ავრცელებს. პრემიერ-მინისტრის მრჩეველი ჩანაწერებთან დაკავშირებული ისტორიის სრულფასოვან გამოძიებას ითხოვს. ვიზიარებ პრეზიდენტის ადმინისტრაციის განცხადების პათოსს და მოვითხოვ გამოიძიოთ, როგორც ჩემი შემხებლობა ამ ბინძური ჩანაწერის გავრცელებასთან. გამოძებული უნდა იქნას ჩემი მხრიდან ბიზნესთან შესაძლო გარიგებებისა და მასზე ზეწოლის ყველა ფაქტიც, ვკითხულობ განცხადებაში. ხუხაშვილი გამოძიების დასრულებამდე კომენტარის გაკეთებას არ აპირებს, პარალელურად კი თხოვნით მიმართავ ჟურნალისტური ეთიკის საბჭოს, შეისწავლოს ყველა ჟურნალისტისა და მედია საშუალების მოქმედება. განცხადების ბოლოს ხუხაშვილი აცხადებს, რომ ის იტოვებს უფლებას გამოძიების დასრულების შემდეგ დააყენოს ყველა იმ პირის პასუხისმგებლობის საკითხი, რომელიც შესაძლოა წარმოადგენ და ცრუწყაროს მთელ ამ ისტორიაში. შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი პირველი მოადგილის დაკავების ფართ თავდაცვის მინისტრი ცეხმაურება ირაკლი ალასანია აცხადებს, რომ ეს იყო ძლიერი გზავნილი ყველა სამართალდამცავისა და მაღალი თანამდებობის პირისთვის. იგი დარწმუნებულია, რომ ხელისუფლება კრიმინალთან ბრძოლაში შეურიგებელი იქნება. ეს კადრები გადაღებული იყო წინა ხელისუფლების პირობებში, როდესაც თავგასულები იყვნენ ხელისუფლების წარმომადგენლები და სამართალდამცავი სტრუქტურების წარმომადგენლები, იღებდნენ პოლიტიკურ დაკვეთებს, სწორედ მაშინ არის ეს კადრები ჩაწერილი და ბუნებრივია, ჩვენი ხელისუფლება არ შეურიგდება არც ერთ კანონდარღვევას, რომელიც პირად ცხოვრებაში ჩვენი მოქალაქეების ხელების ფათურს აპირებს. აქედან გამომდინარე, ეს არის ძალიან ძლიერი მესეჯი, სიგნალი ყველასთვის ეს სამართალდამცავ სტრუქტურებში მუშაობს ეს ადამიანი თუ არის საჯარო მოხელე. კანონი ყველასთვის ერთია, ასე ეხმაურება კაფიკალაძე ფეისბუქის საკუთარ გვერდზე გელახვედელიძის დაკავებას. მინდა პირველ რიგში მეგობრული მხარდაჭერა გამოუცხადო ირაკლი ღარიბაშვილს იმ რთულ საქმეში, რასაც ხელისუფლებაში მყოფი ადამიანის ცნობიერების შეცვლა და კანონმორჩილება ქვია. ჩვენ არ ვართ ის მთავრობა, რომელიც განაგრძობს ამ ქვეყანაში დამკვიდრებულ მავნე ტრადიციას და კანონს თავის თავზე მოირგებს ან უგულებელყოფს. ხელისუფლებაში მყოფი ნებისმიერი პირი პასუხისმგებელია თავის გადაცდომაზე ან დანაშაულზე, ზუსტად ისევე, როგორც ნებისმიერი რიგითი მოქალაქე. ასევე მინდა პიროვნული თანარწმობა გამოვხატო გელახვედელიძის მისამართით სამწუხაროა ის პროცესები, ვისი მონაწილეც ის გახდა. მე შეგახსენებ, ეს განცხადება ვიცე-პრემიერმა ფეისბუქის საკუთარი გვერდით გაავრცელა. შინაგან საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილის დაკავების ფართს პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი ცეხმაურება კახა კუკავა შინაგან საქმეთა მინისტრის გადაწყვეტილებას მიესალმება, რომლის თანახმად მისი პირველი მოადგილის დაკავება მოხდა. კუკავას თქმით, იმისათვის, რომ შემდგომში მსგავსი ფაქტები აღარ განმეორდეს, საჭიროა შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემის რეფორმირება. პარტიის ლიდერი ხელისუფლებას ამისათვის სამპუნქტიან გეგმას თავაზობს. სისტორი და მონიტორინგის საბჭოს კონტროლ ქვეშ სრულ მასშტაბიანი გამოძიება უნდა ჩატარდეს. ჩვენ ხედავთ უკვე, რომ გამოძიებაშიც არის ცალკეული ხარვეზები. სასწრაფოდ უნდა დაიწყოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემური რეფორმა და ის, რაზეც ჩვენ საუბრობდით 1 ოქტომბრამდე, რომ აუცილებელი არის ამ სამინისტროს დაყოფა, როგორც ეს იყო ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში მოსვლამდე და როგორც ეს არის ევროპის ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში, ეს სისტემური რეფორმა უნდა იქნეს განხორციელებული. ახალ დღის სხვა სიახლეები უკვე 2 საათზე მეტია. სამეგრელოს ყოფილი გუბერნატორი გამოძიების შეკითხვებს პასუხობს. აზაგოროზია ფრანგულ რესტორან ლატრუფეში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით იკითხება. ინციდენტის დროს ნაციონალური მოძრაობის ლიდერები გიორგი ვაშაძე, დავით საყვარელიძე და ზაზაგოროზია დაშავდნენ. დაპირისპირება მათ კლუბში მყოფ რამდენიმე ადამიანთან მოუვიდათ. გარდა ამისა, თვითმხილველები ყვებიან, რომ კლუბში პრეზიდენტი სააკაშვილი და პარტიის გენერალური მდივანი ვანო მერაბიშვილიც იყვნენ, თუმცა მათ ტერიტორია დაპირისპირებამდე დატოვეს. გამოძიებამ უკვე დაკითხა რამდენიმე პირი ვაკის რაიონის პოლიციაში. კი ახლა ზაზაგოროზიას დაკითხვა მიმდინარეობს. თამთა ჯანაძე ადევნებს თვალყურს დარვითარებულ მოვლენებს. მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. თამთა, ხომ არ დასრულებულა გოროზიას დაკითხვა? საფალ გოროზიას დაკითხვა ჯერჯერობით არ დასრულებულა. სამეგრელო ზემოსვანეთის ყოფილი გუბერნატორი ზაზაგოროზია ვაკის რაიონის პოლიციის პირველ განყოფილებაში უკვე რამდენიმე საათია რაც იმყოფება. ის, როგორც ცნობილია, მოწმის სტატუსით იმყოფება გუშინ საღამოს კლუბ ლატრუფეში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით. ინციდენტის ერთ-ერთი მონაწილესთან, მამუკა ბაკურიასთან, ჩვენ საუშალებო ჰქონდა გავსაუბრებოდით ამ ადამიანს. ის აცხადებს, რომ ერთ-ერთ სუფრასთან დაწყებული შელაპარაკება ფიზიკურ დაპირისპირებაში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებსა და მოქალაქეებს შორის მას შემდეგ გადა
გადაიზარდა, რაც მთაწმინდის რაიონის გამგებელმა ნიკა მელიამ მის ერთ-ერთ მეგობარს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. ბაკურია ასევე აცხადებს, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები განსაკუთრებული აგრესიით გამოირჩეოდნენ და სწორედ ამის გამო კლუბი დატოვა ახალგაზრდების ერთმა ჯგუფმა. ვეცადეთ, რომ თავი გადაგვერჩინა 20 რაღაცა სასწაულად აგრესიული და გამხეცებული ადამიანისგან და ალბათ თვითგადარჩენის ინსტინქტმა უფრო იმოქმედა, რომ მოახერხეთ, სანამ პოლიცია მოვიდოდა და აი მათ დააშოშმინებდა, მანამდე უბრალოდ რომ არ მოკლეს იმ დღეს ახალგაზრდების ჯგუფი, რომელიც ჩვენამდე იყვნენ იქ. წავიდნენ სუფრიდან ადგნენ და ეხა არიან პროკურატურაში, მივიდნენ ნება ყოფლობით და აძლევენ ჩვენებას, რომ მათ კაფე დატოვეს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ნაციონალები იყვნენ ძალიან აგრესიულები და ძალიან გამომწვევად იქცეოდნენ. ისინი ჩვენთან შეხებაში არ იყვნენ. ჩვენ მისვლამდე იმ ადამიანებს შეექმნათ პრობლემები, ანუ მათ უკვე იგრძნეს, რომ შეიძლებოდა კონფლიქტი მომხდარიყო და ადგნენ და წავიდნენ. რაც შეეხება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების პოზიციას, ისინი პოლიტიკურ ანგარიშწორებაზე საუბრობენ. გამოძიება, როგორც ცნობილია, აღძრული მიმდინარეობს ხულიგნობის მუხლით. რა კითხვები ქონდა გამოძიება სამეგრელო ზემოსვანეთის ყოფილ გუბერნატორ ზაზა გოროზიასთან? ამას ჩვენ მას შემდეგ გავიგებთ, რაც ის საგამოძიებო სტრუქტურას დატოვებს. დიდი მადლობა, ეს იყო თამთა ჯანაძე. შენადა საქმეთა სამინისტრომ დაღუპულთა მშობლების მოთხოვნა და არტმაყოფილა ლაფანყურის სპეცოპერაციის ხელახალ გამოძიებაში დღეიდან დამოუკიდებელი ექსპერტი ჩაერთვება. უწყებამ სახალხო დამცველის აპარატის მიერ წარდგენილი ორი კანდიდატიდან არჩევანი რუსუდან ბერიაშვილზე შეაჩერა. ამის შესახებ ინფორმაცია მშობლებმა ომბუდსმენის მოადგილისგან მიიღეს. ოჯახები ბერიაშვილს ნდობას უცხადებენ და გამოძიების დასრულებას ელოდებიან. მის შედახსენებთ, ლაფანყურის სპეცოპერაციისას დაღუპულების ოჯახების საქმეში დამოუკიდებელი ექსპერტის ჩართვას რამდენიმე დღის განმავლობაში ელოდნენ. ამ მოთხოვნით პანტისის ხეობის სოფელ დუისის სასაფლაოსთან რუსინ საპროტესტო აქციაც დაიმართა. საქართველოს სახალხო დამცველის მოადგილისგან ჩვენ მივიღეთ ასეთი ინფორმაცია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო და საქართველოს სახალხო დამცველის აპარატურა შეთანხმდნენ საქმეში ჩაერთოს დამოუკიდებელი ექსპერტი. ხვალდილიდან რუსუდან ბერიაშვილი შეუდგება საქმეს. Ну, რაც შეეხება ამ ექსპერტიზას და ეს რომელიც მოითხოვეთ და მოესწრნენ დამოუკიდებელი ექსპერტი, არანაირი მიზეზი არ გვაქვს, რომ არ ვენდოთ. Арс им გამოძიებას ჩვენ ყველანაირ თელოდებით, რომ ყველაფერი მოხდება ობიექტიურად. ჩვენ თვითონ დაუკავშირდით სახალხო დამცველს, მინდოდა მეორე ჩვენი ექსპერტი, დამოკიდებული ექსპერტი გაგვეხსნა, ჩართული იყო, განცხადებები დაუწერეთ, მივეცით, მაგრამ ხო იცით, მერე-მერე არ თავდნენ, ანებას არ აძლევდნენ. ექსპერტი სოციის ტარიშვილი ლოპოტას ხეობაში სპეცოპერაციის შედეგად ლიკვიდირებული პირების ექსუმაციის პროცესში დამოუკიდებელი ექსპერტების ჩართვას დადებითად აფასებს სისტარიშვილის თქმით. ინფორმაცია, რომელსაც დამოუკიდებელი ექსპერტები მოიპოვებენ დაღუპულთა ოჯახებისთვის, სანდო იქნება. ამ გადაწყვეტილებას ექსპერტი შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გადადგმულ გონივრულ ნაბიჯს უწოდებს. ორი ადამიანი ფიქრობ, რომ ინფორმაცია, რომელიც იქნება მოპოვებული, გახდება სანდო უპირველეს ყოვლისა დაღუპულთა ოჯახებისთვის. ეს კი შესაძლებლობას მოგცემს, რომ იყოს რეალური თანამშრომლობა მათთან იმ ჭეშმარიტების დასადგენად, რომელიც აგრეთვე აღელვებს არა მხოლოდ დაღუპულთა ოჯახებს, არამედ მთლიანად ქართულ საზოგადოებას. საქართველოს ელჩების შეერთებულ შტატებსა და ლატვიის რესპუბლიკაში უკვე შეუდრნენ მუშაობას. საგარეო საქმეთა სამინისტროში დღეს ტრადიციული ბრიფინგი გაიმართა მინისტრის მოადგილე დავით ზალკანიანმა ჟურნალისტებთან. რასული კვირის მოვლენებზე და მინისტრის სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. მაია ფანჯიტიძე უნგრეთში ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში ხელს მოაწერს ორ ქვეყანას შორის შეთანხმებას ეკონომიკისა და ტურიზმის სფეროში. თვის ბოლოსთვის კი მინისტრი ოთხდღიანი ვიზიტით იაპონიას ეწვევა. ევროსაბჭოს მინისტერიალზე მაია ფანჯიტიძე მოხსენებით გამოვა დავით ზალკანიანმა მალაიზიაში მყოფ მსჯავრდებულებთან დაკავშირებით მეცხრე არხის შეკითხვასაც უპასუხა.
არის სამართლებრივ საკითხებთან გარკვეული პრობლემები, ამაზე მუშაობს გენერალური პროკურატურა, იუსტიციის სამინისტრო, გენერალური პროკურატურა. ასევე მაქვს ინფორმაცია, რომ მათ სასჯელის ვადა ეწურება 2016 წლისთვის, ასე რომ ეს საკითხები არის მუდმივა ჩვენი ყურადღების ქვეშ. 16 მაის იმართება ევროპის საბჭოს 123 მინისტერიალი. ქალბატონი მაია ფანჯიკიძე სიტყვით მიმართავს ევროპის საბჭოს მინისტერიალის მონაწილეებს. ამ მოხსენებაში განსაკუთრებით ყურადღება გამახვილდება საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ მდგომარეობაზე. მინისტერიალის დღის წესრიგში აუცილებლად იქნება საქართველოს საკითხი, ისევე როგორც კონსოლიდირებულ გერგემ მოხსენებაში. არნიშნავს იმას, რომ რახან არ შევიდა დღის წესრიგში, რომ ეს არ მოხდება მინისტრთა კომიტეტის განსახილველ საკითხებს შორის, და ასევე არნიშნავს, რომ არ იქნება კონსოლიდირებული გენერალური მდივნის კონსოლიდირებული მოხსენება საქართველოში კონფლიქტებთან მიმართებაში. პრემიერ-მინისტრმა საერთაშორისო საფინანსო კორპორაციის დელეგაცია მიიღო კორპორაცია საქართველოში კერძო სექტორის განვითარების ხელშეწყობის მიზნით საინვესტიციო და საკონსულტაციო პროექტებს ახორციელებს. შეხვედრაზე უკვე მიმდინარე და სამომავლო დაგერმილი პროექტები განიხილა. საერთაშორისო საფინანსო კორპორაციამ საქართველოში უკვე განახორციელა 67 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიცია 59 პროექტში და 34 მილიონი დოლარის მობილიზება მოახდინა სხვა ინვესტორებისგან. გარდა ამისა, კორპორაცია ქვეყანაში რეგიონული პროექტების განვითარებასაც უწყობს ხელს. დღეს პრემიერი საბანკო სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა. ამ შეხვედრას სოფლის მეურნეობის მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი შალვა ფიფიეცს ესწრებოდა საბანკო სექტორისგან ბიძინა ივანიშვილმა. ინფორმაცია მიიღო იმ პროექტების მიმდინარეობასთან დაკავშირებით, რომელსაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო საქართველოში მოქმედ ბანკებთან ერთად ახორციელებს. ბაჩუ ახალაიას მორიდის სასამართლო პროცესი თბილისის საქალაქო სასამართლოში დილიდან მიმდინარეობს. თავდაცვის ყოფილი მინისტრისა და მასთან ერთად ბრალდებული რამდენიმე ადამიანის საქმის განხილვა. დღეს სასამართლო სენატის ეპიზოდთან დაკავშირებით ხუთი მოწმის დაკითხვას აპირებს. ორი მათგანი უკვე დაიკითხა. თამარ წირლაური ადევნებს თვალყურს პროცესს. მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. თამარ. თავდაცვისა და შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის ბაჩუ ახალაიასა და მასთან ერთად ბრალდებული შვიდი პირის სასამართლო საქმის არსებითი განხილვა თბილისის საქალაქო სასამართლოში დღეს დილიდან მიმდინარეობს. დღეს კონკრეტულად განიხილავენ სენაკის ეპიზოდს, საქმეში არსებულ სენაკის ეპიზოდს. ამ ეპიზოდის მიხედვით დღეს უნდა დაიკითხოს სულ ხუთი მოწმე, მათგან ორი უკვე დაიკითხა. ესენი არიან მამუკა ბურდულაძე და ლაშა შეყელაშვილი. სენაკის ეპიზოდის მიხედვით ბაჩუ ახალაიასა და მასთან ერთად ბრალდებულებს მოძიება 19 ჯარისკაცა 19 სამხედროსათვის ღირსების შემლახო მოპყრობასა და მათ უკანონოდ დაკავებას, თავისუფლების უკანონოდ აღკვეთას ედავებიან. რაც შეეხება კონკრეტულად ამ ეპიზოდის მიხედვით საქმე ეხება 2010 წლის თებერვალში სენაკის ბაზაზე მომხდარ ფაქტს, რომლის მოწმეების ჩვენებების მიხედვით 2010 წლის თებერვალში, მაშინ როდესაც ერთ-ერთ მოწყობაზე მათ ისინი არ გამოცხადდნენ და შემდეგ უკვე არ გამოცხადდნენ ასევე სასადილოდაც, ნორიოს ბაზიდან ისინი გადაიყვანეს სენაკის ბაზაზე, სადაც მათ მინისტრმა და მასთან ერთად მყოფმა პირებმა სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. მოგვიანებით კი ისინი ორი დღის განმავლობაში აბანოში ჩაკეტეს, შემდეგ კი მათ დააწერინეს ხელწერილი, ბოდიში მოახდევინეს, თუმცა 6 თვის განმავლობაში 20% ხელფასიდან ეკვითებოდათ. რაც შეეხება ადვოკატებს, ადვოკატები ბრალდებას უსაფუძვლოს უწოდებენ. სენაკის ეპიზოდი, ეს არის ნორიო სასწავლო ბაზიდან 19 სამხედრო პირის უგანო გადაყვანის, უგანო თავისუფლების აკვეთის და მათი ძამების ფაქტების ეპიზოდია, რომელიც წარმოადგენს ბრალდებაში ერთ-ერთ ეპიზოდად ბრალდებულებს. ეს ახება ბაჩუ ახალაიას, ახება გალანდაძეს, გორგოძეს, ახება გიგაბიძეს. ბრალდების მხარეს არჩეული აქვს ასეთი ტაქტიკა, რომ ეპიზოდებთან დაკავშირებით არეულად მოიყვანოს მოწმეები, რათა მოსამართლეს არ შეექმნა სწორი შთაბეჭდილება და სწორი შეფასება არ გააკეთოს, ვინაიდან სუსტია ბრალდება და ამიტომ თვლიან, რომ ასე ჯობია, რომ აურიონ მოწმეები სხვადასხვა ეპიზოდებთან დაკავშირებით.
Бачу ახალაიასა და მასთან ერთად 7 ბრალდ 7 კიდევ 7 ბრალდებულ ბრალდებულს საკ ბრალდებული საქმეში სულ 3 ეპიზოდი ფიგურირებს სულ არ საქმეში არსებობს ასევე 140 დაზარალებული თუმცა ამ დაზარალებულებიდან ამ დროისათვის მხოლოდ 29 მოწმია დაკითხული. Დიდი მადლობა თამარ წირლაური გვერდობოდა საქართველოს სასამართლოდან პირდაპირ ეთერში. ევროკავშირის ელჩი პარლამენტში ფილიპ დიმიტროვი საკანონმდებლო ორგანოს ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის ინიციატივით ეწვია დეპუტატებთან შეხვედრა დახურულ კარს მიღმა გაიმართა. შეხვედრაზე საუბარი იყო ევროკავშირ საქართველოს შორის მიმდინარე მნიშვნელოვან საკითხებზე. This was a regular meeting. შეხვედრა საქართველოსა და ევროკავშირის ურთიერთობებს და სამომავლო პერსპექტივებს ეხებოდა. ფილს ასოცირების შეთანხმების ხელმოწერასთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი ნაბიჯები უნდა გადაიდგას, მათ შორის თავისუფალი ვაჭრობის ზონის საკითხიც. შეხვედრაზე განხილული იყო სხვადასხვა საკითხი. მოფიქრობ საკმაოდ ისეთი კარგი დიალოგი და საერთოდ პრაქტიკა დამკვიდრდა საქართველოს ახალ პარლამენტში, როდესაც ელჩები მოგზანდებიან და რაღაც ერთგვარი ასთა გაცვლა გამოცვლა და არამხოლოდ რაღაცა ფორმალური შეხვედრები იმართება კამერების წინაშე. ამდენად ჩვენ ვფიქრობთ, უნდა გავაგრძელოთ ეს ამგვარი კონსულტაციები განსაკუთრებით იმ პირობებში, როდესაც ევროკავშირთან წელს ძალიან მნიშვნელოვანი წელი გვაქვს. საპროტესტო გამოსვლა სოფელ გლდანში მოსახლობას რამდენიმე დღე ბუნებრივი აირი არ მიეწოდება. როგორც სოფელში აცხადებენ, იმის გამო, რომ რამდენიმე ოჯახმა დავალიანება ვერ დაფარა, გაზის მიწოდება მთელ სოფელს შეუწყდა. ბუნებრივი აირი სოფელს კომპანია ყამარ ემგაზი ამარაგებს. კომპანიის ადმინისტრაციული სამსახურის უფროსი მიხეილ ირემაშვილი განმარტავს, რომ მიმდინარეობს დავალიანების ამოღება და იმეც გამოთქვამს, რომ უახლოეს მომავალში მოსახლობას გაზის მიწოდება აღუდგება. ჩენი პრობლემა არის საჭიროთ ეს გაზი. 3-4 დღეა გაგვითიშეს. გაგვითიშეს იმის გამო, რომ ვიღაცას გადასახდელი აქვს 4-5 მოსახლეს და გაგვითიშეს მთლიანად სოფელს. ვრეკავთ, ერთხელ კი გაგვთვეს პასუხი, მაგრამ მე საერთოდ გათიშეს ტელეფონები, საერთოდ არ გამოდიან კონტაქტზე. ეს გამოწეულია იმ ტექნიკური მიზეზებით, რომლითაც თავარი მომწოდებელი სათითაო მილებით ვერ მოახერხებდა. მან მოახდინა გათიშვა აღნიშნული ცენტრალური მილის. საპროტესტო აქცია გამართა ბათუმშიც. ბათუმი ბარაკების გარეშე ამ დანაპირების შესრულებას ითხოვს ბენზეს დასახლებაში მცხოვრები 54 ოჯახი. 2008 წელს წინა საარჩევნოდ მაშინდელმა ბათუმის მერმა რობერტ ჩხაიძემ ბარაკებში მცხოვრებ ოჯახებს საცხოვრებელ კორპუსებში ფართის გამოყოფის პირობა მისცა, თუმცა დანაპირები დღემდე არ შესრულებულა. დაპირდა პრეზიდენტმა ეს მთავრობა ამბობს რომ არ არის თქვენი და მოგატყუოთ პრეზიდენტმა ნახეთ საბუთი რომ ეს ერთი ბინა არის ჩვენი და ეხლა საჭურად უნდა გადაეცეს 26 მაის თურმე ეკო ემიგრანტებს იურიდიული საბუთი გინდა არ ხონი არ გვაქვს ჩვენ საბუთი რომ ნამდვილად დაგვირდა მაგრამ სიტყვით ნამდვილად ჩვენ დაგვირდა და მე ჩამოვალებ მე თვითონ დაგირიგებთ ამ ბინებს იცი თქვენ რამდენჯერ იყავი და რამდენჯერ გასულხდა ჩვენი ბარაკების ამბავი და ხოვთ ყველას რომ იმთავრობა იყოს და თუ გინდა მეორე მთავრობა ორივემ დაგვახვაროს. პროგრამა სტუდენტებისთვის სამართლის სკოლა ფსიქოლოგია იურისტებისთვის პროექტის პრეზენტაცია დღეს იუსტიციის სამინისტროში გაიმართა. მონაწილეობის მსურველებმა აპლიკაციები უნდა შეავსონ დღეს შემდეგაც გასაუბრებით 20 საუკეთესო სტუდენტი შეირჩევა. პროექტში მონაწილეობის მიღება საქართველოში აკრედიტებული უმაღლესი სასწავლებლების იურიდიული ფაკულტეტის მესამე და მეოთხე კურსის და მაგისტრატურის სტუდენტებს შეუძლიათ. პროექტის მიზანი მომავალი იურისტებისთვის ფსიქოლოგიის ასპექტების დასნობა და პრაქტიკული რეკომენდაციების მიცემაა. ჩვენი პროექტის მიზანს წარმოადგენს იურისტების თუ სხვა სხვა ფსიქოლოგიური საკითხების სწავლება, რაც მათ პროფესიულ საქმიანობაში გამოადგება, თუნდა აღინიშნოს, რომ ეს საგანი უნივერსიტეტებში არის სწავლება და შესაბამისად სტუდენტების დაინტერესება ამ პროექტის მიმართ განსაკუთრებული აღმოჩნდა. ჩვენ მიგვაჩნია, რომ აღნიშნული პროექტის სტუდენტებს დაეხმარებათ, აიმაღლონ კვალიფიკაცია. დღეს უკვე გამოცხადდება პროექტში მონაწილეობის თვის აპლიკაციების მიღება. ამის შემდეგ აპლიკაციების საფუძველზე შეირჩევიან გარკვეული სტუდენტები, რომელთაც ჩაუტარდებათ გასაუბრება პრობები უსტიცი სასწავლო ცენტრში, შედეგად კი შეირჩევა 20 საუკეთესო კანდიდატი. დაბალო სპორტი 32 წელი დიდი გამარჯვებიდან 1981 წლის 13 მაისს თბილისის დინამომ საერთაშორისო ასპარეზზე ქართულ ფეხბურთს დღემდე ყველაზე დიდი აღიარება მოუტანა. თასების მფლობელთა თასის ფინალურ შეხვედრაში დინამომ იენის კარლცეის იანგარიშით 2-1 დაამარცხა და თბილისში ევროპის ერთ-ერთი პრესტიჟული ჯილდოთი დაბრუნდა. დაასელია ну можно бить а бьёт таро удар ворота гол гол
32 წლის წინ გერმანიის ქალაქ დიუსელდორფში გამართულ ევროპის თასების ფლობელთა თასის ფინალურ შეხვედრაში ვლადიმერ გუსაევის და ვიტალი დარასელიას გატანილმა ეფექტურმა გოლებმა ქართულ ფეხბურთს ისტორიაში ყველაზე დიდი გამარჯვება მოუტანა. თბილისის დინამომ გადამწყვეტ შეხვედრაში ანგარიშით 2-1 იენის კარცეისი დაამარცხა და კონტინენტის ერთ-ერთი პრესტიჟული საკლუბო ტიტულის ფლობელი გახდა. სამათეულ წელიწადზე მეტი ხნის წინ მოპოვებული ჯილდო ვეტერანი დინამოელებისთვის და ფეხბურთის სტაჟიანი გულშემატკივრებისთვის დაუვიწყარ მოგონებად რჩება, რომელიც ქართული ფეხბურთის მომავალი წარმატების საწინდარი უნდა გახდეს. ჩვენი ფეხბურთელებს და ჩვენი გოლებს ძალიან დიდი ნიშნავს, იმიტომ რომ თასის ფლობელთა თასს როდესაც აიღებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას და მე ვთქვი რომ ეს 32 წელი გავიდა და დიდი მადლობა აი კიდე რომ ახსოვს ხალხს და ტელევიზიას და თქვენ დიდი მადლობა რომ ესე იგი გამოჩნდეთ ინიციატივა და მოგვიწვიეთ და ჩვენ რა თქმა უნდა არ ვივიწყებთ ამ დროს თქვენთან ერთად და ეს ბედნიერებაა. ისეთი ფეხბურთელები ყავდა და მცველები რომ კარში არ არტყმევია. კარში არ არტყმევია. ჰა. მაგრამ ერთი რამე არის 13 მაისი არის მაგრამ ჩვენ აი ჩვენ პლეიადაც გვინდა რომ რა შეიძლება სწრაფად და ჩვენს მიულოცოთ 13 მაისი თუ არის და რომელიც გამოიმარჯვეს ქართული ფეხბურთი და რომელიმე კლუბი პირველი მოწოლები ვიქნებით ჩვენ. საქართველოს კალათბურთელთა ეროვნული ნაკრების ცენტრფორვარდი გიორგი შერმადინი ევროლიგის გამარჯვებული მეორედ გახდა 24 წლის თავდამსხმელმა, ტიტული ორივეჯერ ბერძნული კლუბების რიგებში მოიპოვა. 2009 წელს მან თასი ათენის პანათინაიკოსის მაისურით მოიგო. უშინ კი პირეოსის ოლიმპიაკოსთან ერთად გახდა ყველაზე პრესტიჟული საკლუბო გათამაშების გამარჯვებული. ფინალურ შეხვედრაში შერმადინის კლუბმა მადრიდის რეალს დამაჯერებლად ანგარიშით 188 მოუგო. მიუხედავად იმისა, რომ ბერძნები საწყის წუთებში მეტოქეს 10-27 ჩამორჩნენ, მაინც შეძლეს დეფიციტის აღმოფხვრა და შეხვედრის თავის სასარგებლო დასრულება. შერმადინმა მოედანზე 6 წუთი და 22 წამი გაატარა და ამ დროის განმავლობაში 3 ქულის ფარიდან მოხსნილი ერთი ბურთის და 2 შედეგიანი პასის დაგროვება შეძლო. მე დროებით რომ შედაობებით ერთმანეთს უბრალოდ 4 საათზე შევხვდებით ახალი ამბებით დროებით.